ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ექსპერტთა ჯგუფი ჩავიდა უკრაინის ქალაქ ზაპაროჟიეში, ევროპის უდიდესი ატომური ელექტროსადგურის შესამოწმებლად, მას შემდეგ რაც ქარხნის დაბომბვის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა. სააგენტოს დირექტორმა რაფაელ გროსიმ მისიის გეგმების შესახებ ისაუბრა. რამდენ ხანს აპირებთ ქარხანაში დარჩენას? Миссиас рандомно დღე დასჭირდება და თუ ჩვენ შევძლებთ აქ მუდმივად დარჩენას, ან უკეთ რომ ვთქვა, ჩვენი მისიის გახანგრძლივებას კარგი იქნება. Მაგრამ თავდაპირველი გეგმის მიხედვით რამდენიმე დღე ვრჩებით აქ. დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთს კვირების განმავლობაში ადანაშაულებდნენ ატომური ელექტროსადგურის დაბომბვაში. ზოგისთვის ძალა მხოლოდ რაკეტები და ბირთვული იარაღია. Ჩვენთვის ძალა ფილოსოფიაში, მენტალიტეტში, გზნობებსა და სიტყვებშია. Ჩვენთვის ეს შეიარაღებაცაა. Იმედი მაქვს, რომ ყველა ქვეყანა, ერი, ინსტიტუტი თუ საზოგადოება გრძნობს იმას, რასაც ამჟამად უკრაინა განიცდის. დანათელი მაგალითი იმისა, თუ რას განიცდიან უკრაინელები, ამჟამად არის კრამატორსკი, დონეცკის ოლქი, რომელიც მუდმივად იბომბება. Украинის შეფასებით ასობით ათასი მშვიდობიანი მოქალაქეა დარჩენილი ქვეყნის აღმოსავლეთ ტერიტორიაზე, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ოკუპირებული რუსების მიერ.